მადლობა ყველა იმ კომენტატორს, რომელიც იყო ნაჩვენები. მადლობა მხარდაჭერისთვის. გამარჯობათ, პატივცემულო მაყურებლებო. დღეს მე ვითამაშებ ბიზანტიის იმპერიაზე Age of Civilization 2-ში. და ჩემი მიზანი, რა თქმა უნდა, იქნება ბიზანტიის იმპერიის აღდგენა. როგორც იცით, 1440 წელს ბიზანტიის იმპერია სავალალო მდგომარეობაშია. გარშემორტყმული ოსმალებით, ათენი დამოუკიდებლობასაც ხადებს, ნიქსოსი თუ ეს რა რაღაც კუნძული საერთოდ დაიპყრეს და ძალიან ცუდი სიტუაცია გვაქვს. ერთადერთი ჩვენ რაც დაგვრჩენია ტექნოლოგიების განვითარება და ეკონომიკა. მაგრამ დაპყრობებზე რა თქმა უნდა არ უნდა დაგვავიწყდეს, იმიტომ რომ ეგეც ძალიან საჭირო იქნება. მაგრამ მე ვფიქრობ ჯერ ჯობია ეკონომიკა გავავითაროთ ჩვენ დიდებულ სახელმწიფოში. დავიწყებ მე რა თქმა უნდა ჯარის დაშლით, ავაშენებ ფერმას და აი ამ რაღაცას. და კიდევ ურთიერთობს გავაუმჯობესებ ოსმალოებთან, რომ არ შემომიტიონ ასე ადრიან და ხარჯებს დავწევ, რომ ეკონომიკა აქ ხელით რომ ავითარებთ ეკონომიკას, უფრო სწრაფად ვითარდება. პატივცემულო მაყურებლებო, ეკონომიკა უკვე საკმაოდ განვითარე, ეხლა დარჩა უბრალოდ ფულის მოგროვება, აი და ამ პარსიეში პატარაში საბრძოლო პუნქტის და პორტის აშენება. ვიღაცა იკითხავს სხვა რეგიონებში რატომ არა? სხვა რეგიონები ეკონომიკურად განვითარებულია და აქ როცა აშენებთ, აქ როცა ჯარი მიყავთ, ხალხი მიყავთ ჯარში, მოსახლეობა იკლებს, რაც საკმაოდ ცუდია და ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ გვაწყობს. კაი, ამ რეგიონში მინდა ყველაფერი ერთად ავაშენო. ერთდროულად თან აქაც ავაშენოთ. კონსტანტინოპოლში. აჰა, ახალი ფერმა რაგუზა. არავითარი ომი თურქებთან ჯერჯერობით და კიდევ ჩვენ გვჭირდება ჩვენმა მოწინააღმდეგებმა, რა თქმა უნდა, რომ მიომონ, ამიტომ თხოვოთ ამათმა დაიწყონ ომი. ათენის წინააღმდეგ ამათ თხოვოთ დაიწყონ ომი. ამათმაც ათენის წინააღმდეგ ამ ტიპებმა კრიტოსის წინააღმდეგ ვინ მოიგებს ჩვენთვის ის სიმართლე თქვა სულ ერთია. ოპა, ათენი ჩვენ გვიტევს. კაი, ჯარები სწრაფად ვიყვანთ ამ რეგიონში. სპარტა დაუკარგეთ, მაგრამ მალე დავიბრუნებთ, იმიტომ რომ ჩვენ უფრო კარგ სიტუაციაში ვართ. კაი. უიმე კრიტოსიც ჩვენ დაგვესხა. აუ, ამერია ჩვენი შეტევა შევთავაზე. კაი, ეხლა პირიქით ვიზავ. შემდეგში ასე შეცდომას აღარ დაუშვებ და ყველაფერი ასე შეცდომით და არასწორად აღარ წავა. ათენელებს ნელ-ნელა უმკლავდები, მთავარია ეს რეგიონი არ დავკარგო. თუ დავკარგე პატარასი, ვსიო, ქვეყანა მოკვდება. ჯარები ამყავს ყოველსვლა, რა თქმა უნდა, და მივდივარ წინ ათენის დასამორჩილებლად. ათენს დავიპყრობ, ბიზანტიას გავაერთიანებ. იმედია ძალიან ბევრი ჯარისკაცები საკმაოდ ბევრი დავკარგე, მაგრამ მოსახლეობა არც ისე. რაც מחარებს მე. Всё, ათენის герцоги დავიმორჩილეთ, დაუხსენეთ რომ ბიზანტიის გარეთ ათენი ვერ იცოცხლებს. და ჩვენ ჯარები გავგზავნოთ ისე პატარაში. ჯობ და რა თქმა უნდა სპარტაში მომეწო ესეთი რეგიონი საჯარისო, მაგრამ აქაც წავა რა. ამ რეგიონებში ათენის რა თქმა უნდა უნდა დავიწყოთ ასიმილაცია და შემდეგი ომი უნდა დავიწყოთ
Malta წინააღმდეგ, იმიტომ რომ პატარაა და ჩვენი ეკონომიკა ამ ომს გაუძლებს. Რამ შეიძლება სწრაფად უნდა გავითარდეთ. ერთი მოდი იყოს 400 ლაში უნდა დავიპყროთ ოსმალეთის იმპერია. Შეიძლება მეჩი. Არა, ნაკლებში უფრო სწორად, მეჩი არ გვინდა. ესენი უკან დავაბრუნოთ, მალტა დავიმორჩილეთ და კიდევ ვინმეს დავიმორჩილებ ამათ მე. Მოდი ამათ მე იყოს ალბანეთი. ეგეც საკმაოდ საინტერესო სახელმწიფოა ალბანელების მერე სერბები, მაგრამ ჯერ ბოსნიელებს მოვაწყობინოთ სერბებთან ომი და სერბებმა რომ არ მოი გონერთ მნიშვნელოვნად რაგუზასაც შევატევინოთ მაგაზე და ალბანეთსაც რა თქმა უნდა და მოდი რაგუზას ომი დავაწყებინოთ არა მარტო სერბებთან არამედ ხორვატებთან რომ მოგების შანსი 100%-იანი არავის კონდეს. კაი, უდიდესი ჯარი მოაგროვოთ 7000 კაცი და გავგზავნოთ ალბანეთისკენ. უი. კაი, მოგვიწევს რაგუზასთან დავიწყოთ ომი, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, ალბანეთი აქ ჩაფლავდა საკმაოდ. რაც მე რა თქმა უნდა დიდათ არ მახარებს, მაგრამ რას იზოხდება ხოლმე. რაგუზა ბოლომდე დავიპყარით. Da Albanets დავიპყრობთ ახლა. Არა, არა, ბოსნია ჰერცეგოვინას. Albaneti როგორც ხედავთ, იმარჯვებს. Ragusas ჩვენ ვიმორჩილებთ და მაგის მერე გავგზავნი ჯარებს აქეთ და ნახოთ, აჰა, ბოსნია ჰერცეგოვინა გაათავისუფლეს ამათმა და მან გავგზავნით ჯარებს და მერე სერბებსაც დავესხმევით თავს. Ragusashi რაგუზაში მე ვფიქრობ, ჯერ ასიმილაცია არაა უსაფრთხო, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენი მოსახლეობა დაუკარგოთ. პატარაში მოსახლეობის დიდი ნაწილი ჯარში წავიდა მაგის გამო. ეგ პროვინცია დაც არის ელდა და ახალი საჯარისო პროვინცია დაგვჭირდება სამწუხაროდ. მაგრამ მე ვფიქრობ, მაინც ჯობია კიდევ მოვიკრიბოთ ძალები, გავგზავნოთ ესენი საომრად და ეხლა დავესხმევით სერბებს. მე ვფიქრობ, კაი იდეა იქნება. პირველ რიგში სასაზღვრო პროვინციებში, მეორე რიგში აქაც ავიყვანოთ ჯარები რაგუზაში, იმიტომ რომ რაგუზის და კარგვა ჩვენთვის იქნება ძალიან ცუდი. ბილათ რო ვთქვათ. აჰა, ეს რეგიონები გადავკეტოთ სერბეთისგან და გავაგრძელოთ შეტევა სერბებზე. საკმაოდ ძლიერდებით, ვოლახიას თხოვოთ რომ ეგენც დაესხან სერბებს, იმიტომ რომ ძალა ერთობაშია და ეგრე უფრო სწრაფად შევძლებთ სერბების დამორჩილებას. ეს ტიპები კიდევ საერთოდ გავგზავნოთ ალბანეთში საომრად. ალბანეთსაც გამოუცხადოთ აქ ომი, იმიტომ რომ არც ალბანელები გჭირდებიან დიდად. არა, აქვთ ამოთ ალბანებთან ომი? კაი, მაშინ. კაი, იყოს ესე. მე გამოუცხადებ ალბანელებს ომს, იმიტომ რომ ალბანელებიც არ უნდა გავახაროთ აქ. აჰა, მოძრაობის ქოლები გამითავდა სამწუხაროდ, მაგრამ ომი შემილია გავაგრძელო. ამ ომში რამდენჯერ ეს კაცი დავკარგეთ? აქ ძალიან ცოტა, აქაც ცოტა. კარგია ესე, შიდა ომებს რომ ვაწყობინებთ სხვა ქვეყნებს და მე ვიმორჩილებთ, იმიტომ რომ მაგის წყალობით უფრო სწრაფად ვზდით ჩვენი ქვეყნის ტერიტორიას. ცუდია რომ ბოსნიას ვერ ვიმორჩილებ მთლიანად, მაგრამ არაფერია, ცოტა ხანი ზავი გვექნება და მე მთლიანად დავიმორჩილებთ ბოსნიას. თან პატარა ქვეყანა რომ ვარ, დიდ ტერიტორიებს აქ არ მამორჩილებინებს თამაში სწრაფად, რაც მე არ მახარებს. აჰა, ალბანეთი დაიპყრეს და ეხა მე შემოვიერთებ როგორც მთელ აღმოსავლეთ სერბეთს. რაღა დამრჩა? აჰა, მოდი ბელგარადს მოვითხო, აქ ამას მოვითხო და აქ აი ესე. სიო. ანდა
ისე მოვითხოვ რომ რეზერვაცია თუ აქციო აქ სერბეთი ჩემში. კარგია. ჯარებს რა თქმა უნდა მოვამზადებ და გავიყვან სხვა რეგიონში საომრად და მანამდე ასიმილაციას ვაწარმოებ. ჯარები რა თქმა უნდა საკმაოდ დიდები დიდი ჯარი გვყავს, ამიტომ აქაც ასე ვთქვათ ის გავაკეთოთ. ჩვენი სადგილი მოკლედ ეს რაღაცა ჯარზე გადახდილი აუცილებელი ფულის რაოდენობას დაბლაწევს. მე ვფიქრობ ამ პატარა ჯარით ჯობია კვიპროსი დავიპყროთ. ჯარი უნდა უნდა მყავდეს სულ მოძრაობაში და ჯარის დაშლამი აქ არ მიყვარს, იმიტომ რომ ეგ მოსახლეობა უბრალოდ ქრება, რაც არანაირად არ მახარებს. პატარაში 6000 უკვე მომიწევს ახალი ქალაქის არჩევნა ჯარის შესაქმნელად, თორე ეგრე სულ აღარ იქნება მან მოსახლეობა. კაი, კვიპროს ძალიან სწრაფად დავიპყრობთ, მოსახლეობა არ ექნებათ იმდენ რამდენიც ჩვენ ჯარი და კიდევ უნგრეთი აქ არ გვინდა. გონი მოგვიწევს კავკასიაში შეჭრა, მიწერა ყველაზე ასე ვქოთ სუსტი სახელმწიფოები, რომლის დაპყრობაც შეგვილია აქა. აჰა, კვიპროსი ვერ დავიპყარით ერთ სულაში, მაგრამ რამდენიმეში დავიპყრობთ, პრობლემა არაა და ასიმილაციას ვერ ვახდენთ ეფექტურად მაგისთვის. მაშინ ჩვენ ავიღებთ თვალებს, იმიტომ რომ ასიმილაცია თუ არ ხდება ეფექტურად, ეგ საკმაოდ ცუდი რამეა. ურთიერთობებსაც გავაუმჯობესებთ მაჟორ ქვეყნებთან, რომ მაგათთან ომი არ ქონდეს. ნეაპოლთან ვერ გავაუმჯობესებ. თუ მაჟორ ქვეყნებთან დაგვეწყება ომი, ვсё, დაგვისრულდება თამაში. ვენეცია, ვენეციასთანაც ვერ გავაუმჯობესებთ. ინგლისი, ბავარია, კაი, გასაგებია. არავინ არ აპირებს დიდად ჩვენთან ომს. აი, კვიპროსში დაგვეხარჯა ძალიან ბევრი, სერბეთთანაც შედარებით ბევრი, მაგრამ მაგის წყალობით ნაკლებ ფულს ხარჯავ ჯარზე. კაი, ეხლა ამ კანდარს და ნქვი ამას ტრაპიზუნც მოვაწყობინოთ ერთმანეთთან ომი და მე კიდევ უნდა დავიწყო აქ ხალხის ასიმილაცია და ვალს ავიღებ ასიმილაციისთვის კიდევ, იმიტომ რომ რაც მალე მოხდება ასიმილაცია მით უკეთესი არ შეიძლება არ ასიმილირებული მოსახლეობა მყავდეს ქვეყანაში, თორე აჯეყება არასწიო, თო რასიზავენ. სერბეთშიც არის. ვсё, ყველგან ასიმილაცია დაწყებული გვაქვს, ესენი გავგზავნოთ დისლოკაციის ადგილას, ასე ვთქვათ. და ფული უბრალოდ მოვაგროვოთ, ვალებს ვიხდით, ფულს ვაგროვებთ. იმერეთის სამეფო ესხმება ტრაპიზონს. არ מחარებს ეს არანაირად. არა, מחარებს პირიქით. მაგრამ მესხებს თქვით რომ ჩაერიონ ომში და გადაარჩინონ საცოდავი ტრაპიზონტი. და ჩვენც ავიყვანოთ ჯარები ჩვენ პატარაში. ვсё, პატარაში ძალიან დიდი ნაწილი მოსახლეობის იქნა ჯარში აყვანილი და ახალი დისლოკაციის ადგილად იყოს ტრიპოლი. ბერძნული ტრიპოლი, კაი. კაი, ავაშენოთ აქ არსენალი, რას ვიზავთ. თუ ამას მოითხოვს ჩვენი სიტუაცია და აქედან გავგზავნოთ ჩვენი არც ისე თუ დიდი ჯარი ტრაპიზონდის დასაპყრობად, იმიტომ რომ ტრაპიზონდი შედიოდა დიდებულ ბიზანტიის იმპერიაში. კი, ახლა საკმაოდ ბევრი ტერიტორიები გვაქვს, მაგრამ ეგეც არ გვაწყენდა. უნდა ვიჩქარო ახლა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ცუდად ვიგვდის საქმეები და ვერ ვასწრებ იმპერიის გაერთიანებას. კი, შემიძლია სხვა ქვეყნები გადავამტეროს სწრაფად თურქეთთან და ისე დავიპყრო, მაგრამ ჩემი მიზანი არის თურქეთის დაპყრობა, კი არა, მის დამორჩილება. აჰა, ტრაპიზონდი დავიპყარით. ეხა ლაზიკა.
თუ იმერეთის სამეფო, როგორც ამ თამაში ქვია. ათენი всё. ეს ტერიტორიები ჩვენია და ამათთან იმერლებთან დავაწყებინოთ ომი ქართლელებს. და ეგრე დავიპყროთ დანაწევრებული საქართველო. რა თქმა უნდა, ეს არა ლამაზი საქციელი, მაგრამ პრაგმატული საქციელია და მოკავშირესაც შევიძენთ, რასაც ქვია. გადაგვიღობე სამათმა გზა? აი, ქართველების გამარჯვებაც არ გვაწყობს ჩვენ, ამიტომ ავარელებს შევატევინოთ მაგაცე და ჩერქეზებს. ბიზანტიელები სულ ესეშვებოდნენ ისტორიაში. ჩვენც გვტრობდნენ და ჩვენს მტერსაც, მაგრამ მაინც რაცა უნდა ვთქვათ მაგაცე, ქრისტიანები მაინც იყვნენ. აუ, კარამანმა დაიწყო ჩვენთან ომი. ესეც არ מחარებს ძალიან. აი, მაშინ იმერეთს დავიპყრობ და მე კარამანში გავილაშქრებ, იმიტომ რომ თუ კარამანში არ გავილაშქრე, ისინი გამოილაშქრებენ ჩემ ტერიტორიაზე, მაგრამ საქართველოს ტერიტორიაზეც მაქვს ომი და ეგრეც თლად არ შეიძლება, რომ ყველაფერი დავიკიდო და კარამანში გავიქცე. აი, მაშინ ჯერ საქართველოს მომთავრებო ომს. რას იზავს კაცი? ჩერქეზებს ხო არ დაუტოვებ ასე მშვენიერ ქართულ ტერიტორიას? ესენი აქ გავგზავნოთ. ძალიან დიდი არეულობა ამ საქართველოს ყოფილ ტერიტორიაზე, მაგრამ არაფერია. ჩვენ ამ არეულობას სწრაფ-სწრაფად მომაწესრიგებთ, უბრალოდ დავიპყრობთ ამ მიწებს და შემოვიერთებთ. და საქართველოსთანაც მომიწევს ომის დაპყრობა, რომ ამ მიწების ანექსი ის უფლება მივიღო. ავარებთანაც დავიწყებ, რა თქმა უნდა, ომს, იმიტომ რომ არც მინდა რომ დაღესტნელებმა ჩაიგდონ ქართული მიწა ხელში. არ მაწყობს მე ეგ. და როგორც ხედავთ, ასე სწრაფად მე მთელ კავკასიას ვიგდებ ხელში. და უკვე შეიძლება ოსმალებზეც ძლიერი გავხდე. მაგრამ გაზიკუმუხების სახანომ შეიძლება მე დამარტყას, ამიტომ მოველაპარაკები რომ დაარტყან ავარებს და იმ შემთხვევაში თუ არ დათანხმდებიან, აქ ფულს შევთავაზებ. всё, ავარეთი დაპყრობილია, ანუ ავარები ლეკები რა. ლეკები დამორჩილებულები არიან, მაგრამ აჰა. დამავიწყდა აი ამ ტიპებზე. ჩერქეზებზე. ჩერქეზებთანაც ომი უნდა გავაგრძელოთ, რა თქმა უნდა. ეს როგორ გააკეთეს, ასე არა ვარ. ალბათ დედაქალაქი გადაიტაეს, მაგრამ ჩვენ ამის უფლება მაგათთვის არ მიგვიცია, ამიტომ გავაგრძელებთ ომს. ასიმილაციას, რა თქმა უნდა, ვაგრძელებთ და ოსმალეთის იმპერიას შევხედოთ. მეხუთე ადგილი, ჩვენ ოსმალეთის იმპერიას გავასწარით. მაგარია, კარამანს რომ დავიპყრობ, მე ოსმალებს დავესხმები პირდაპირ, იმიტომ რომ არ უნდა ვითმინოთ ოსმალეთის ბატონობა ბიზანტიელებმა ბოლოს და ბოლოს. ეგ ჩვენთვის მიუღებელია. გაზიკუმუხებთან ჩვენ შვიდობა გვინდა, რა თქმა უნდა. პირველ რიგში იმერეთის ანექსიით ვიწყებთ, მერე საქართველოს სამეფოს ანექსიის გადაწყვეტილებას ვიღებთ, მერე კიდევ გაზიკუმუხებთან საქართველოს ტერიტორიებს ყოფილს ვითხოვთ, დანარჩენი დაიტოვონ. всё, ყველაფერი მიიღეს და კავკასიაც სწრაფად ჩავიგდეთ ხელში, მაგრამ მესხეთთან ომი უნდა გქონდეს ახლა, იმიტომ რომ მესხები ფლობენ პატარა ტერიტორიას და აქვთ პატარა ჯარები. რაც საკმაოდ კაია ჩვენთვის, ულტიმატუმს გაუგზავნე და მოვითხოვ, რომ გადმოგცე მთლიანად თავისი ტერიტორია. თან საკმაოდ მოსახლეობაც არ აქვთ, რომ გაგვიწიონ წინააღმდეგობა. ჯარზე ლაპარაკიც არა მაქვს. ბიზანტიას ძალიან მალე აღვადგენ, მე როგორც უყურებ. ერთადერთი ცოტა არასწორ საზღვრებში აღვადგენ ალბათ. აი,
მოვითხოვოთ ჩერქეზულ ტერიტორიებიც მთლიანად და უკვე შევიჭრათ კარამანში. ოღონდ კარამანამდე ამ რაღაც სახელმწიფოს შევიჭრები. ესენიც არ მომწონან დიდად. ვინ არიან? არ ვიცი რა უნდათ, არ ვიცი და დიდად გულზე არ მეხატებიან რბილად რომ ვთქვათ. აჰა, კავკასიის ანექსიაშიც ბევრი ფული წავა სამწუხაროდ თუ სასიხარულოდ, მაგრამ მე კავკასიიდან წავიღებთ ახალ ფულს. დიდებული მართლმადიდებლური ბიზანტიური იმპერიისთვის. კიდევ გჭირდება რა თქმა უნდა ფული და ნელ-ნელა გვითავდება. იმის გამო რომ ვალებს ვიღებთ საშინლად ბევრს. აჰა. იო. ახლა კიდევ ვალს ავიღებ ასიმილაციისთვის და მე მეტი ვალი აღარ მინდა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ასიმილაცია ყველგან სადაც შემილია იქნება დაწყებული. Всё, დავიწყეთ ყველგან. და მეტი ვალი ნახდათ არ მინდა. ოპა, მინუსში წავედი. ჯარს ვერ დავშლი რა თქმა უნდა, მაგრამ მინუს ცოტა ხანი მოვითმენ ვალების გამო და მე ვალებსაც გადავიხდი. ამ ტიპებს თავს დავესხმები რა თქმა უნდა, ესენი თურქული რაღაცა მოდგმის ტიპები არიან, რომლებიც მე არ მომწონან. თან თურქებს რა უნდათ დიდებულ პონტოს სანაპიროზე. აქ ისევე ბიზანტიის იმპერია აყვავდება, ისევე ქრისტიანობა იქნება. Всё, დავიმორჩილეთ ესენიც. აქ რა თქმა უნდა 7000 ადამიანი დაიხოცა 3000 რაღაცა ჩვენი მხარიდან, მაგრამ უფრო მეტ მოგებას მივიღებთ, დარწმუნებული ვარ. აა, ასიმილაცია გავაგრძელებთ კავკასიაში სამწუხაროდ. არეულობებია უკვე ჩვენს საწინააღმდეგოთ, მაგრამ კიდევ ავიღებთ ვალებს, რომ ეს ყველაფერი მოვაწესრიგოთ და კავკასიაში წესი იგი დავამყაროთ. კარამანთან კიდევ სანამ ჩვენ შევალთ საომრად. მოაწყობინებთ სხვა სახელმწიფოებს ომს, აი აქ მყოფ რაზმუტავ. მოკლედ ვერ ვკითხულობ ამ ათენას რა. ვიღაც დებილები არიან ალბათ. და აგიტობ დაერქვეს მას სახელი. აი ამ ტიპებს მოაწყობინო მამათთან ომს. და რა თქმა უნდა ოსმალებს. ოსმალებთან ოსმალებთან საბრძოლო კოალიცია უნდა შექმნა. ოღონდ ჯერ კარამანელებთან. იმიტომ რომ ჯერ კარამანელებთან მაქვს ომი და მე ოსმალებთან მექნება თუ არა ვნახოთ. აა კანდარის ასიმილაციისთვისაც უნდა ავიღოთ რა თქმა უნდა ფული. რა თქმა უნდა ფული ახლა სრულად გამითავდა. მაგრამ მაინც მოვითმენთ. ოღონდაც ჩვენი მტერი იყოს ასე ვთქვა ცუდად და მოვითმენთ. დავიპროვოთ მოწინააღმდეგეს, მე შეგვიძლია მშვიდობაზეც ვიფიქროთ. კარამანდელების ჯარია, თურქებისთვის ომი მე ნახდათ არ მინდა აქ. ამიტომ ცოტა ხანი უბრალოდ ვიდგეთ ამ ტერიტორიაზე. მოდი ეს ტერიტორია გადმოვცე და მშვიდობაზე მე თანახმა ვარ. Всё, დათანხმდნენ, კაია. ჯარები გავგზავნოთ რა თქმა უნდა. აა, აქ პორტი არა მაქვს. პორტს ავაშენებ სერბიაში წავალ, სწრაფად დავიპყრობ მანდაურებს ამათ არ თანხდებით და დავიწყებთ ომს ბოროტების იმპერიასთან ოსმალეთთან. ისე ფეოდორაც უნდა დავიბრუნდა, მაგრამ ფეოდორა ჯერ იყოს. ირიმის სახანო აქ საკმაოდ განაგლდა, მაგრამ რაც იცავს სახანოა. რომელიც სახანო არ განაგლებულა ერთ ისტორიაში. ამათ ფული რა თქმა უნდა ავიღოთ. შირვანმა დაიწყო ჩვენს წინააღმდეგ ომი. სწრაფად ავიყვანოთ რაც შეიძლება მეტი ჯარები კავკასიაში და ომი შეიძლება უკვე წაგება გვაქვს ომში დიდი, იმიტომ რომ აქ ასიმილაცია გვაქვს დაწყებული და ეგენი ასიმილაცია შეწყვეტენ თავისი პოლიტიკით, ამიტომ შირვანთან საბრძოლო ყველა შევკრიბოთ. დაღესტნელები
სომხური სახანოები და სხვადასხვა ირანელი, ირანული მოდგმის ხალხი. თუ ყველა თავის წილს წაიღებს, ასე ვთქვათ, ჩვენთვის ეგ ძალიან მარგებელი იქნება და ბარემ კარაკაიულუსაც ვთქოთ. კი მეშინია კარაკაიულომ რომ მეტად დიდი წილი წაიღოს, მაგრამ არ ამგონია. მაინც მგონია რომ ყველა თანაბრად გაიყოფს მაგ მიწას. აჰა, შევხედოთ. ბიზანტიელები, რა თქმა უნდა, ჩვენ ქვეყანაში უმცირესობაა, იმიტომ რომ მაინც დამპყრობელი ხალხი ვართ ბიზანტიელები. ჩვენ ტერიტორიას ალბათ სხვა ვინმე გაათავისუფლეს, ამიტომ დავტოვოთ ეს სხვისამარა. აჰა, სხვისამარას ვერ დავტოვებთ, სხვა არ ათავისუფლებს. კაი. ჩვენ ჯარი მიდის? კი, მიდის. სტეფანკე, აუ, ყველა შავი დღე დაუდგა, ყველას. ერთი სომხები იმარჯვებენ როგორღაც. ეგეც ვერ ხვდები როგორ. მაგარი მეომრები აღმოჩნდნენ შირვანელები იმენა მოემზადენ ომისთვის და ამათთან დაზავდნენ ვიღაცეებთან. პირიქით კარგიცაა, ჩვენ მოვიგებთ ამ ომს, იმიტომ რომ დაარჩევს ბევრი ხალხი ხარჯება, ჩვენ კიდევ წყნარ-წყნარად მივდივართ, ვიღებთ ტერიტორიებს, მაგათ ანექსიას ვახდენთ და ვიზდებით ჩვენი მასშტაბით და ფართობით. უკვე 400 სულაც არ გასულა და თუ ამხელა გავიზარდე 160 სულაში მოვიგებ თამაშს, აბა რა მოხდება. მთლიანად მოვითხოვოთ მთელი შირვანი და გავიყვანოთ ჯარები, რა თქმა უნდა, ამ ტერიტორიიდან, იმიტომ რომ არ მინდა მე ეს ტერიტორია და საერთოდ შემთხვევით შევიერთე როგორც საბერძნეთი წინაზე. ჯარი, რა თქმა უნდა, აი ამ რეგიონში დავტოვებ, აქა ავიყვან, აქაც ავიყვან და ან და აქ ცოტას დავტოვებ. არა, არა, არსად არ ავიყვან, დისლოკაციის ადგილ შევქმნი ახალ სერბეთში, სადა ყველა დიდი მოსახლე, ბელგრადში. კაი, დისლოკაციის ადგილი უნდა შევქმნა, არენა ავაშენო და მან შევქმნი და მომამზადებ ახალ ჯარებს. კაი, ასიმილაცია ცოტა ხანი მოითმეს, იმიტომ რომ ბალკანებში უნდა დავასრულო ომი. თან ამ ითი რას ცეხა ვაკეთებ, ღებულობ საკმაოდ ბევრ ფულს ამ პატარ-პატარა ტომების ანექსიით. აჰა, ასიმილაციასაც გავაგრძელებ ახლა. რაც უფრო იზრდება ქვეყანა, მით უფრო მეტი შემილია მოახდინო ეს ასიმილაცია. კაი, ბოსნიასთან სწრაფად დავიწყებ ომს და სწრაფადვე დავასრულებ. ეს ჩიტერები რა, ჩიტერები. გავიყვანე ჯერ და ეგრევე შემომიტიეს მაგდედან. თა მაგათ შესატევად გავიყვანე რა. ეგრე არ შეიძლება. всё, орслаш დავიპყრობთ ბოსნიას. აფხაზეთიდან ჯარი გავიყვანოთ საიდკენ? არ ვიცი. ეკონომიკით 2 ჯერ ვასწრებ ოსმალეთს, რაც ძალიან გასახარია. მამამ ჩიტერებს, რა თქმა უნდა, გადაული ახლა, იმიტომ რომ რასაც ეს ჩიტერები აკეთებენ, ჩემთვის არის მიუღებელი. აღვირახსნილები ესენი. როგორ მექცევიან. всё, ოსმალეთთან ომისთვის უნდა მომამზადოთ, მე ეგრე ვფიქრობ, თორე დრო აღარ გვექნება. და ოსმალეთთან ომი სწრაფი ვერ იქნება. კი, მე მიყვარს თავიდან პატარ-პატარა ქვეყნები, პატარ-პატარა ქვეყნები, მაგრამ ბიზანტიის საზღვრების აღსადგენად ეგ საკმარისი არ არის. თუ გინდა ბიზანტიის საზღვრები აღვადგინოთ, უნდა მომემზადოთ უზარმაზარი ომისთვის, რომელიც წაიღებს მრავალ სიცოცხლეს.
ძირთად რა თქმა უნდა თურქების, მაგრამ მაინც სიცოცხლეა, სიცოცხლე. აჰა, აქაც დისლოკაციის ადგილი. ცოტა ზედმეტი კი მომდის, მაგრამ რას ვიზაო. ასიმილაციაც დიდათ არ מחარებს აქ, მაგრამ რას იზაო, ეგეც საჭირო საქმეა, ტერიტორიების ანექსია და ჩართვა ჩვენი ქვეყნის სახელმწიფო სისტემაში. აჰა, ესენს გამოგზავნოთ. Всё. ბელგრადში ავიდოთ, რა შეიძლება მეტი ჯარი. კი, ბიზანტიელთა რაოდენობა მაგის გამო დაიკლებს, მაგრამ რას ვიზავთ მოვითმენთ. თავარია ჯარი მოვაგროვოთ მან. და სერბიას რომ დავიპყრობთ, ბალკანებთან დასრულებული გვექნება, ერთად ვოლახიას დაგვრჩება. და ვოლახიას, რავი, 5 წუთში დავიპყრობთ თუ მეტში არა. და მოლდოვასაც მოვაყოლებ ბარემ, იმიტომ რომ მოლდოვაც ასე ვთქვათ, მაგათი მონათესავე ქვეყანაა და ეგეც შედიოდა რაღაც დრო ბიზანტიაში. Всё, ალყაში მოვაქციეთ ესენი. ეს მოვაშოროთ აქედან. აქ ახალი ჯარები ავიყვანოთ და დავიწყოთ ომი სერბიის წინააღმდეგ. ჩრდილოეთიდან, რა თქმა უნდა, ყველგან შეტევა. დავიწყოთ სამხრეთიდან არც ისე. დასავლეთიდან შეტევა, აღმოსავლეთიდან შეტევა. ესე პასიურ აგრესიული ის გამოგდის ომი. და აი ეს ტერიტორიაც დავიმორჩილოთ. Всё. სერბია ჩვენი გახდა. მამლუქებთან დამეწყო ომი? მამლუქები ოსმალებს ვერ იტანენ, ამიტომ ოსლავებს დავაწყებინოთ ისევ ახალი მამლუქებთან ომი. თუ არ დათანხმდებიან, ფულს გადაუხდი. ოღონდაც ერთმანეთს გლიჯონ რა. ეხა რაღაც ისეთი იმპერია გამომდის, ოსმალებს ვარტყავ კრუკს, მაგრამ იქ არ იმ ოსმალებს არ ვიპყრობ. მაგრამ პრინციპში მე მაწყობს, თავარია ჩემი დიდი იმპერია გავზარდო. ოსმალების ტერიტორია მჭირდება აქ ყველაზე მეტად. რომ ჩემ დაარჩენ ტერიტორიები შევაერთო, თორე სხვანაირად ვერ შევაერთებ. დავიწყოთ. მოდი, ხო, შეუტევ. ოღონდ ჯერ მოლდავეთთან დავაწყებინე ბომს. ოღონდ რა თქმა უნდა ესენი წააგებენ, მაგრამ რას იზავ ახლა მოვითმეთ. ესე მოდი ჯერ ბელგრადში წავიყვანოთ და მან დისლოკაციის ადგილი გავაკეთოთ. შვენიერია, ნაკლებ ფული დაგვეხარჯება ჯარში. სერბიის ასიმილაციაც დავიწყეთ. ვოლახია იპყრობს მოლდავეთს. არ მეგონა, რომ ასეთი ბანძი მართველი ყავდა მოლდავეთს, მაგრამ კარგი, უნდა ჩავერთოთ უკვე ომში. უნდა უკვე ჩავერთოთ, სხვანაირად არ შეიძლება. ეგრევე ომს ვიწყებთ და აი ესეთ რა რამეს ვაკეთებთ, აქ გადავყავს ჯარის ნაწილი, რომ არ დაგვასწრონ და თვითონ არ დაიპყრონ. ასიმილაციას კავკასიაში ვაგრძელებთ და მივდივართ წინ, ვოლახიაზე. როგორც ხედავთ, მოლდაველებმაც დაიწყეს წინ წასვლა და ტერიტორიების დაპყრობა დამორჩილება. აი მამლუქებმა აქ რა დაკარგეს რა. კავკასიაში სწრაფად ავიყვან ჯარებს, ქართველებს, აფხაზებს, ჩერქეზებს, ყველას და მაგ ჯერ შეუტევ მამლუქებს. ისევ მამლუქებში მაგ დროს ქართული მონები მიყავდათ თუ სხვა მონები არ მახსოვს, მაგრამ მაინც მონა. ყველა მხრით დამპლური მეთოდია, რომელსაც ყველა დამპალი იყენებს ამ თამაშში. რა თქმა უნდა, მოლდოვასთან დავწ
დავიწყებთ ჩვენ აქ ომს და წინ წავალთ. მოლახია თავის ტერიტორიიდან გავაგდეთ და ხა მოლდავეთის ტერიტორიებს მივადგებით და რას ვიზაო კიდევ? უბრალოდ დავიპყრობ თელ ტერიტორიებს რაც ვოლახიის შემადგენლობაში შედის. არ მჭირდება ეს ქვეყანა. აი. უი მე. ეს როდის მოხდა? არ ვიცი. მაგრამ კავკასიასაც ბალენ ბოლომდე დავიმორჩილებ. თუ ჩერქეზეთი ასე ვთქვათ დაანაწევრეს. კი არ מחარებს ეს ამბავი, მაგრამ რას ვიზაო? უბრალოდ მომიწევს კავკასიის უფრო მეტი ტერიტორიების ანექსია ვიდრე მინდოდა. ირმის სახანოს მთელ ტერიტორიებს მოვითხოვთ. ჯარი მგონი ვოლახიასთან დიდხანს უნდა მეყენოს. აფხაზ ცოტა ახალჯარის კაცებსაც არ უყვანთ. ოსმალები ძალიან ცუდად ექცეოდნენ თავის დროზე ქრისტიანებს, ამიტომ სწრაფად უნდა დავიწყო მაგათთანო. მაგრამ პრინციპში მე არაფერს არ მიშავებ. რაღაცა არა ისტორიულად გამოდის. მოდი ისე ვთქვა, რომ მომი დაიწყონ მამლუქების წინააღმდეგ. ყორე რაღაცა არ მაწყობს მე ამათი პოლიტიკა. მამლუქების აკაიულუს და ეგრე. კი შეიძლება მაგის გამო ეგენს გაფართოვდნენ, მაგრამ რისკებზე წამსვლელი ადამიანი ვარ მე, განსაკუთრებით თამაში. ვოლახია. სრამოუვიდა. აი, ჯერ მე დაუზავდები მოლდოვას და ერე მოდი ეგენი, ნახოთ როგორ დაუზავდებია. აი. 100% იბარემ 100%. ჯარები ესენი გავგზავნოთ აქეთკენ, ესენი იქეთკენ. პირველ რიგში ფეოდორის დაპყრობით დავიწყოთ ეს ყველაფერი. და მოაგროვოთ ფული, რომ დავიწყოთ დიდი ტოტალური ომი თურქეთის წინააღმდეგ. ფაქტიურად მეორე მსოფლიო ომი იქნება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ამდე რამეს ძალიან დიდი ომი იქნება ბერძნული ტერიტორიების დასაბრუნებლად, რის შემდეგაც ოსმალეთის იმპერია აღარ აღდგება. თან ჩვენ თელ მუსლიმურ მეზობლებს მოველაპარაკეთ, რომ შეუტიონ ოსმალურ იმპერიას. ქრისტიანები ჩვენ სამწუხაროდ არ დაგვთანხმდნენ, ისინი თვლიან ამას უაზროდ და კიდევ ომი გამოიცხადა ნეაპოლმა და დებილთა ქალაქმა აქ. აი, დებილთა ქალაქს დავიპყრობთ ჯერ და ნეაპოლს. თან ნეაპოლმა არ გაითვალისწინა, რომ ჩვენ ძალიან დიდი ჯარი ყავს, ძალიან დიდი. 15,000-20,000 და უფრო მეტიც გვეყოლება. კიდევ ავიყვანთ ბელგროდში, ავიყვანთ. არ מחარებს აკრო. ასე ცოტა საყვანა შემილია საკმაოდ დიდ პროვინციებში მოსახლეობით. ეგ მე დისკომფორტს. მთელი ფულით რაც ვაქ. ჯერ ასიმილაციას ვაწარმოებ და მერე წავალბარემ საომრად. სიო, ნეაპოლი ჩვენი იქნება. თან ძალიან მალე, იმიტომ რომ არ მინდა მე მოვითმინო მათი პარპაში იმ ტერიტორიაზე, რომელიც ადრე რომის იმპერიის ნაწილი. სიო, დასრულდა თქვენი პარპაში და
თქვენი უძდელობა, რომელიც თქვენ გააკეთეთ ჩვენს მიმართ. ომის დაწყება იყოს ზედმეტი. ჩვენ არ მოგვიცია თქვენთვის მაგის უფლება. Всё. ჩვენ დავამარცხეთ ეს დიდებულები, ასე ვთქვათ, ჭყალებში და მთელ ჩვენ ჯარს გავგზავნით ნეაპოლში პარადის მოსაწყობად და მე წავალთ ოსმალეთზე იმედია. თან ოსმალეთზე ორმაგჯერ დიდები ვართ ყველაფრით. ოსმალეთი დაინაწევრეს სანამ მე დავიწყე ომი. კაი, მე ეს არ მინდოდა. Всё. ესენი. დავაწყნაროთ და გავგზავნოთ თურქეთის ამ სანაპიროსთან, ეგეინც იგივე სანაპიროსთან. ესენი, რა თქმა უნდა, ერთმანეთთან გადავამტეროთ. იმიტომ რომ რაიც იქნებ, მაგათ არ მოხდეთ ის თურქეთის ნაწილი, რომელიც უნდათ. ამიტომ მიომონ ერთმანეთშიც. Всё, ახარ მინდა. იომეთ თქვენ ერთმანეთში, თქვენ დებილოტომებო. მოძრაობის ქულები სამწუხაროდ გამითავდა. კაი, ეხლა ავიყვან რაც შეიძლება მეც აქ საზღვართან. Და დავიწყებ დიდებულ ოსმალურ ომს, სადაც ოსმალეთი გაქრება როგორც სახელმწიფო. მობილიზაცია საკმაოდ ცუდად მიდის, იმიტომ რომ ბევრ ხალხს ვერ ვკრებ, მაგრამ ეხლა ომი დაიწყება. დიდი ომი, რომელიც დასასრულიც გვიან მოვა. ჯერ რა თქმა უნდა ოსმალოებს ჩვენ შეუტევთ, 400 ლაში უნდა აღვადგინო ბიზანტია. ან უფრო ადრე. Всё. ასე სწრაფად? მთელი ოსმალეთის იმპერია იქნა განადგურებული ზედმეტად სწრაფად, მაგრამ მის ტერიტორიებზე გაბატონდნენ ახლა ჩვენთვის არასასურველი ელემენტები. ამიტომ ჩვენ მაგ ელემენტებს ჩავაბარებთ ჯარში. არ უნდა იმუშაონ ას თმა ელემენტმა. 18000 ნეაპოლში მოიცნენ. რამდენი ჩვენ? 9000. უფ, კაი ბევრი. ოსმალეთში ფაქტიურად არ დაგვეხოცა ჯარი. იმიტომ რომ სტერვატნიკებისავით შევედით ისაც მკვდარ იმპერიაში. ესეც აქა. კაი, დანარჩენებს წავიყვან სხვა რეგიონში და აგ რეგიონიდან ზღვით გავიყვან დანარჩენ თურქეთის ტერიტორიაზე. ან დანარჩენ ოსმალურ ტერიტორიებზე. Всё. აღარა ოსმალეთის იმპერია? ა, ერთი პროვინცია გადარჩა. ა, ორი. აი ზამონგულირი. ზამონგულირი, ზაკულარი. დაველოდო სამსხვები გაიყოფენ და ჩვენ არ დავზავდებთ მაგათთან ბოლომდე. ჩვენ რა თქმა უნდა აპა, როგორც მე ფიქრობდი. მე ტერიტორიას დაუტოვებდნენ ეს მაიმუნები. კაი, სწრაფი აყვანო. აღარა გვაქვს ფული. ძალიან დიდი ვალია ვიღე. აი, შემდეგში 100 ვალების აღებას მოვერიდები. მანამდე კიდევ ოსმალეთის იმპერიას შეჭრას გავაგრძელებ. შევჭრით მეებს, შევჭრი. შეჭრას გავაგრძელებ და შევჭრი. ამჯერებს ათენში წავიყვან, ამჯერებს აქეთ წავიყვან კონსტანციაში. რაღა ტერიტორიები გადარჩა.
Opa, çem sazvarzec darcha territoriebi. Kavkasis sazvarze. Ras without. Op. Ara ara Konstantinopoli aravitar shemtkhovashi ar unda aigon turkemba. Ek tu moxta, ek ikneba chventvis tsageba ukve. Porti ara Telcar, telipulli rogort suyukti carşi midis ki egreya. Uzar mazari cari. Klaus, uzar mazari. Da bak cari skalobi çön movigept kuela oms. Ramdeyim ve kweknis mosakle obis khela cari. İse ama tulti beto uşabili ya. Ara. Ha Osmanlı'nın imperiyası Kavkasyur teritoriyası unda movatsqo ekspansiya. Ay amjeris katsebit kidev Osmanlı'nın imperiyası Siriul teritoriyası. Mere kidev sva sva Türkuli modgmis erebs davesqa. Da ay am mamlukebs kidev gadavamtereb mtel magat samezoblos. Movelaparakebi rom daiqon mamlukebis tsinaamdeg omi. Imito rom mamlukebi aramarto chven mogvektsnen usamartlot, aramet qvelaze patriosan khalks, rogorits arian osmalebi. Medina Aya Asimilatsiya, ratka unda chventa, zan tsudat vidis. Rogorts imperiashi arto 9-vari tulis taus natsils Bizantiis. Darchnebi mgoni arts mchirdebian ak, amitom er provintsiashi gaertianden ubralot. Amat qualaperi gautavdat da uzavdet da Bere şevçrat mamlukebtan da davubrunot didebuli Aleksandriya. Bizantiyuri laşkrobebi Yerusalimze daiqo. Eseni arunda tsavidnen maket. Eseni tsavidnen ratkva unda Yerusalimisken. Yerusalim'i tuar viğet, tzminda kalaki ek çöntüiz zaliyan didi tzarmateba ikne barugurts kliyant kristiyanul samqarostuiz. Da Aleksandriya tzuda avigot, ege tzminda kalaki ya. Merikide vayam turkul tomeps movuvaro tromlebmats uğalates osmalebs. Giyekha osmalebs o uğalates tatpa ondak aya. Magram მე არ ამგონია ჩვენს რამე кай გვიქნა და ამიტომ ამათ ომს დავაწყები ინებთ ერთმანეთთან. Кайა დათანხდნენ ჩვენ თვის ომის დაწყებას და გავაგრძელოთ ეგვიპტეში ექსპანსია. ალექსანდრია ჩვენ უნდა ავიღოთ. Იმედია მივასწრებს ამ სხვები არ აიღებენ. Თუ არა და სხვა ეგვიპტის ნაწილებითაც დავკმაყოფილდები მე პირადად. Magra me piradat ratom unda davqoqopilde, rotsa mteli Bizantiis imperia dgas amovshi, vin mitsxadebs oms. Savoyis gver sa ertsogo. Uf, managulebdes vito. Kai, mteli jarebi Atenshi da jer Osmalebisgan movitkhovot qvelaperi, rats aqvt. Magat da magat imperias saertot. Afrikaşit. Afrikaşit ki ara. Siriyaşit. Merek ide mamluk. Opa mamluk hebi. Ori regioni. Aleksandriya çöniya. Puy. Vermovas tari. Ay. Bulgariç gabat one bul.
თურქულ მოდგმის ხალხს ჩვენ უნდა აუხსნათ რომ მანდ საერთოდ ბიზანტიური ტერიტორიაა და დავიპყროთ ჩვენ მთელი ოსმალეთის ახლანდელი ტერიტორია უნდა დავიპყროთ და დაგვრჩა მაგისთვის 130 სვლა 130 სვლა არ არის ბევრი მე რომ მკითხო აჰა რაღა დარჩა და ჯარები გადავანაწილეთ არ დავთანხმდებით ამ ტიპებს ჯარების გატარებაზე. მოდი კიდევ დაველოდოთ, იქნებ უფრო დიდი ტერიტორიები ავიღოთ მათგან, მამლუქებისგან. მის დაუზავდნენ ეს. ო, კაი, დაუზავდეთ ჩვენს, თორე მეტი რა უნდა ავიღო ამათგან. იერუსალიმი და სინაის ნახევარკუნძული მეყო. თან 1000 კაცი მაგარში. Sul rahat. Sul rahat. Su da çıkır saliye. Sul rahat. Siyo. Ekla ukoye David so çöğen moz. İnağ denge Türkül modguiz. Zand ukara. Stano. Ukoye tüytong güit eve. Tavisi sigi. İji sıra utkari. Magram. Magram rasiz avekha. პოლიტიკა და ჩვენ დავიპყრობთ მაგათ. დაზავება მოუწევთ არა მარტო ჩვენთან, არამედ სხვა ხალხებთან. კაია. რა თქმა უნდა, მივიღოთ ამათი შემოთავაზება. უბრალოდ მაგათ უკვე აღარ აწყობთ. ვოლახია გვესმის თავს და დაღესტანი. კარგი. გვესხმოდეს, რა გავქნათ ჩვენ. გარდავიცვალეთ და გვეღუპა ქვეყანა. კაი, დაღესტანთან რამის ვიზაა რომ დიდ ვოლახიასთან რა გავქნა. ქვეყანაში სულ მოლდაველები ცხოვრობენ თან. მოლდაველებს თხოვ დაესხან და დაიბრუნო თავის ტერიტორია. აქ დიდურდოს თხოვ დახმარებას. და ნუ გაისურდოს და ყველა ქვეყანას რომელიც მაგათ ზღვით მაინც ესაზღვრება. აი ამათმა ნუ შემაღონეს მართლა რა. საბერძნეთს და ბალკანებს დავიბრუნებ და მერე კიდევ ოსმალეთის დანარჩენი ტერიტორიებიც უნდა დავიბრუნო და ბიზანტია იქნება ერთიანი. მართალია, აქ ნახევარზე მეტი ბიზანტიელი შორსაც არ იქნება. ძალიან შორს იქნება ბიზანტიელისგან, ძალიან. მოსახლეობა ბოლოს მუსლიმი თურქები არიან ესენი. აჰა, ესენი აგრძელებენ დაპყრობას, მე კიდე კავკასიურ ტერიტორიას ვერ მოვლი. ვერანაირად არ მაქვს მაგის თავი, უი აქ ჯარები მქონი. თემურიდებსაც თხოვ ამათ დაესხან თავს ერთი. კაი. არა. აი ესე ხო. კაი, კარგად ვქენი. ჯარებს აქ გადავანაწილებ და მე всё ვოლახიას გადავული ახლა უბრალოდ ამას ქვია ზალით გაღიზიანება რა არ მინდოდა მე ამათთან ომი და ზალით ამტეხეს ზალა და ამტეხეს ეს ტიპები კიდევ დაარჩილები გადავანაწილოთ ამ მოსაზღვრე ტერიტორიებზე, იმიტომ რომ ამ ტიპებთანაც ვაპირებო ომს. რაც არ უნდა მეგობრულად იყოს განწყობილი ჩემს მიმართ, მე არ ვაპირებ თურქული მოდმის ხალხებთან მოკავშირეობას, არამე
კეთილი და კარგი მშენებლობას მაგათთან ერთად. მაგათთან ერთად მექნება მარტო. ბოლოს და ბოლოს ქრისტიანულ სახელმწიფო ხო არა? ეგ თურქეთია. ყველასთან გარშემო ომი და ესენი მაინც ძლებენ. და აყაჩაღებენ ჩემს სოფლებს. აა რამდენი დამეხარჯა? ცოტა, კაი, მოვითმენთ მაშინ. თუ ცოტა. შემღონებლებსაც დავესხათ. ამათი ყოფაც ვატირე. ვაიმე. არა, არა, ვითარ შემთხვევაში არ შევარგებ ამათ არაფერს. ესენი რით ვერ დაზავდნენ, ვერ მივხვდი. აა, ესენი დაზავდნენ, მე არ ჩემთან არ დაზავდნენ, ხო? კაი, მეც დაუზავდები ამ ტიპებს და ვსიო. ერთი ომი მინუს. ძალიან კარგია, ძალიან კარგია, იმიტომ რომ ძლივს გავაერთიანე აი ამ ხელა იმპერია. ვოლახიასთან მაქომი, ვოლახია დაიპყრეს, დავზავდეთ, ესენი ვინ არიან? აუ, ლენდლოკ კანტრი ოფ ზე დაუნს. აი ასეთებს ვსიო, აღარ მოვითმენ. დიდმა კაზარმა და დიდმა ლიტვამ მოუარონ ამ ასეთ დებილებს. არა მაქვს ამათი თავი და მოსკოვეთმა კიდევ. მოუარეთ თქვენ დებილებს და მენუ მიცხადებენ ომს. თუ დაუკმაყოფილებელი ატეხილი ქვეყნები არიან, მე მაგაზე დრო არ უნდა ვხარჯო. მე სხვა საქმე მაქვს. მე არც მაქვს მაგათთან საერთო საზღვარი. საერთო ზღვაც არა მაქვს, საზღვარზე რა ლაპარაკია. ჯარები აქვს რა თქმა უნდა, დავშალოთ, არაფერში არ გამომადგება და მოსახლეობა ეს რომ არ წავა, უკვე სულ ერთია ფული არ დამაკლეს ავარია ამ დებილებში. აჰა, კაია, მოლდაველებთანაც დავიწყებ ახლა ომს. ჯარი მყოფნის საომრად და რატომაც არა. იო. ამ ტიპებთანაც ომი დავიწყოთ, რა თქმა უნდა. არ უნდა მოვითმინოთ ჩვენ თურქები ბალკანეთში. თურქებს ბალკანეთში ახლა ფეხი აღარ დაედგომებათ იმის მერე, რაც ქნეს. ომის წაგებაზე არ ვიძახი, სხვა რამეზე ვიძახი, მაგრამ ომის წაგებაც ითვლება. ესე რა თქმა უნდა, თავის ჯარებს ტყუილ უბრალოდ ხარ ჯავენ. ჩვენ კიდევ ჩვენ ჯარებს მოვაგროვებთ და გავანადგურებთ მაგათ უბრალოდ. ვოლახიასთან კიდევ დრო გაგრძელდება ჩვენი წინააღმდეგობა. ამ ტიპებს კიდევ, რა თქმა უნდა, მოუწყობთ кошмарს. კონტინენტზე, რა თქმა უნდა, აჰა. ჯარები მინდა მაინც თანაბრად მეტნაკლებად. ასამასი კაი, ძალიან კარგია. დავიპყარეთ უკვე თლიანად. თან ბიზანტია უკვე სამასვლაში აღვადგენს, ვსიო. მაგდენი აღარ მჭირდება, რამდენიც ვთქვი 400. ოპა, ესენიც წამოვიდნენ აქეთ. გონი 300-მდეც მოვასწრე. სიო, აღვადგინე ბიზანტია. მართალია რაღაც კუნძულები, რომლებიც ბიზანტიის იმპერიაში შედიოდნენ, ამ თამაში არ შედის, იმიტომ რომ მე მაგათ დაპყრობა ვერ მოახერხე სამწუხაროდ. საკმაოდ დაძაბული სიტუაციაა და კიდევ ამათ
ama tavi ar konde damezara amatan opa zan chota otani vart samtsukharot magram omi rats tavaria movige da 300 slamde movige rogorts me mindoda moldavetis frontze damavitsqda rats a rats arunda damavitsqeboda და გავგზავნოთ ჯარები მოლდავეთის დასამარცხებლად. მოლდავეთის მარცხი იქნება ჩვენი მეორე გამარჯვება და ჩვენი მეორე სუნთქვა. Всё, დავუყურეთ ეს ტერიტორიაც. Всё, თურქული მოდგვის ხალხები დავიპყარეთ და პირველ რიგში მოვითხოვოთ ის ტერიტორია, რაც უპირველესად ბიზანტიურია. დანარჩენი რაც ბიზანტიური არის, მაგრამ უფრო ნაკლები დრო იყო ბიზანტიაში და ტერიტორიები ანატოლიის ბიზანტიამ უფრო ადრე დაკარგა ვიდრე გარწუ ოასთან ოფი ტერიტორიები. ჩვენ ჯარები რა თქმა უნდა გადავიტანოთ ახალ დისლოკაციის ადგილზე. ჯარები კიდევ უამრავ მყავს ხო და პატივცემულო მაყურებლებო დაწერეთ რა ვქნა შემდეგ ვიდეოში. გავაერთიანო თუ არ ბიზანტია თუ უკვე სხვა მისია შევასრულო. აი, ჩემ ბიზანტიის იმპერია საკმაოდ კარგად გამოვიდა მე როგორც ფიქრობ და საკმაოდ მშვენივრად. მადლობა რომ მიყურეთ, დროებით წარმატებას გისურვებთ, ჯანმრთელობას გისურვებთ.